ნენელა იწევს ტონი აი კრიტიკისა, რაც მოდის ბრიუსელიდან, ძალიან გვაშფოთებს ეს. თავისთავად გვაშფოთებს პოლიტიკური დევნა, რასაც ნაციონალური მოძრაობა განიცდის, მაგრამ ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე გვაშფოთებს ის, რომ იწევს კრიტიკის ტონი. მაგრამ როგორი იქნება ეს ვილნიუსის სამიტის შემდეგ, პირველ რიგში დამოკიდებულია მთავრობის ნაბიჯებზე. და მთავრობის ნაბიჯები ამოცემული მომენტისათვის დაიმედების საფუძველს არ იძლევა. ვილნიუსის სამიტის შემდეგ როგორი იქნება მთავრობის ნაბიჯები, ამაზე დიდწილად იქნება დამოკიდებული ხელმოწერის ბედი. ისევე როგორც ეს არის სამწუხაროდ უკრაინის შემთხვევაში.